ჯერ ის მამაობი, არა, თვითონვე უნდა მისულიყო იმ აქციის მონაწილეებთან, სექსუალური ისინი რო აქვთ, ხო? იმათთან თვითონ მამაობი უნდა მისულიყვნენ, ის ხალხი კი არ მოყავთ, თვითონ უნდა მისულიყვნენ და იმათ უნდა ეტყვათ, რომ თქვენ აი ესე და თხოვთ დატოვოთ ეს ტერიტორია. ხალხი კი არ უნდა მეექციებინათ და სკამებით და დუბინკებით კი არ უნდა ევლოთ. ეგ მამაობი არ არის. ჩვენ მაგათ აღსარებას ვაძლევთ და ეგენი რა შედეგს გვაძლევთ? რა შედეგ? რომ მამაო იტყვის ურა ურაო და სკამებით გაიქცევა და მიდი ბიჭო დახუცეო დაჭერიო მოკალი ჩაქოლეო. ეგ მამაო, ეგ მამაო არ არის. ეგ უნდა დაისაჯოს. მაგრად უნდა დაისაჯოს. მაგრად მე ეგეთი მამაო არ ამწონს. ეკლესიიდან მოდის ეს ყველაფერი, ეკლესიიდან. ეკლესიიდან. აი წიგნები ვისაც აქვს წაკითხული, ეს პიდარასტობა და ის ყველაფერი მოდის ეკლესიიდან ძველი დროინდელიდან. ეხლა კი არ არის რო ეს ისინი რო ბობოქრობენ ხალხი მივიდნენ ნახონ წაიკითხონ ისტორია გაარკვიონ გაიგონ რა ხდება იმათ თავიანთი გაჭირვებაც ეყობათ. გამიგეთ აი ესეა. ეგ უნდა გაიგოს ამ ხალხმა. თქვენ აქ აქციაზე არ ხართ მოსული, ესე სამი. აქციაზეც ვარ მოსული და სემიჩკასაც ვყიდულობ. ორივე ერთად ვარ. ჯერ თვითონ ის გამოვიდა. ბიძინა ივანიშვილმა თქვა რომ და უნდა ჩაატარონ დემოკრატია არის და ყველაფერი უფლება აქვს ყველას ჩაატარონ. თქვა კაცმა და რაღაც რა უნდა რა.